საქართველოს თავდაცვის სამინისტროს დღეიდან ახალი დევიზი აქვს. არც მშვიდობიან დროს და არც ომში, არც ერთ ადამიანს არ მიმატოვებთ. დევიზი ცუდად არჟღერს, თუმცა სიტყვა ახალი ისეთივე პირობითია, როგორც საქართველოს მთავრობის შემთხვევაში. სინამდვილეში დიმიტრი შაშკინის კრეატივი ამერიკელი რეინჯერების დევიზის პლაგიატია. ორიგინალური ტექსტი ბევრად უფრო ლოგიკურად ჟღერს, ჩვენ არც ერთ ადამიანს არ ვტოვებთ. დღეს ცნობილი ხდება მინისტრის კიდევ ერთი ინიციატივის შესახებ. თავდაცვის სამინისტროში ახალი 3T-ს კონცეფცია ამოქმედება. მატრიცაში მეცხრე არხის სამხედრო მიმოხილველი გიორგი წვიტავა. სამშვიდობოა ძა გიორგი, მადლობა მოსვლისთვის. მოდი 3T-ს კონცეფციით დავიწყოთ. რას ნიშნავს 3T-ს კონცეფცია თავდაცვის სამინისტროში? სამშვიდობოა გოგი, დღეს თავდაცვის ახალ მინისტრ შაშკინს ჰქონდა პირველი შეხვედრა საქართველოს აგრეთვე დიპლომატებთან. მან გააცნო ახალი დევიზი, რომელზეც ჩვენ უკვე ისაუბრე და ასევე წარუდგინა. დევიზზე კიდე დავბრუნდეთ, იმიტომ რომ იქაც რაღაცები არის გასაგები. 3T, ანუ ეს პირველი და გულისხმობს უზრუნველყოფას, ჯარისკაცების, ჯარისკაცების ოჯახების, ანუ სოციალური უზრუნველყოფა, მეორე ტე არის განათლება და წვრთნა, მესამე ტე არის ტოტალური თავდაცვა. ანუ ტო პრინციპში სამივე კომბინაციაში ტოტალურს ნიშნავს. რა თქმა უნდა, ანუ სამი ვარიანტი არის ტოტალური თავდაცვა. ეხა პირველთან მიმართებაში ზრუნვა რომ აუცილებელი არის ჯარისკაცზე, ეს მე მგონი ახალი არ არის და სახელმწიფოს ნომერ პირველი პრიორიტეტია, რადგან თავდაცვამ ეს არის. არის ახამდე გიორგი ეს. რა არის ახალი ამ კონცეფციაში? მოდი ესე გავიგე. ახალი არის ის, რომ რეალურად ჯარისკაცებზე ზრუნვა როგორც ასეთი პრიორიტეტულად გამოცხადდება, აქამდე დეკლარირებული არ ყოფილა. რადგანაც დეკლარირებულად ამ ყველაფერს აკეთებდა შეერთებული შტატები. ანუ წვრთნის დაახლოების პროგრამიდან მოყოლებული შეერთებულმა შტატებმა მილიონობით დოლარი დახარჯა ქართული არმიის ჩამოყალიბებაში. ანუ სწორად იზრუნავდა ქართველი ჯარისკაცის სოციალურ უზრუნველყოფაზე. ჩაცმას, დახურვას, კვებას და ასე შემდეგ. და პირველ რიგში წვრთნას. ანუ წვრთნაზე იხარჯებოდა ძალიან სერიოზული თანხა. ამიტომ ხა ვერ გეტყვით რას გულისხმობს ამ შემთხვევაში მინისტრი შაშკინი, ეს იქნება თითოეული ჯარისკაცის და სამხედრო მოსამსახურისთვის რაღაც სოციალური პაკეტი, იქნება ეს დამატებითი საცხოვრებელი კორპუსების აშენება თუ რაიმე განსხვავებული. ამ თუმცა იყო რეკლამები, მე მახსოვს ეგრეთ წოდებული არც ამას როგორ ქვია, გაწევების რეკლამები, ხო ალბათ, ანუ გაწევა არ არის სწორი სიტყვა, როდესაც ყოს საკონტრაქტო სამსახურში მიწვევის რეკლამებში იყო საუბარი, რომ ჯარისკაცებს, ანუ სამხედროებს ექნებოდა მაგალითად კონტრაქტით უზრუნველყოფა, თუმცა საცხოვრებელ ანუ ბინებთან დაკავშირებით, საცხოვრებელ კორპუსებთან დაკავშირებით იყო გარკვეული პრობლემა. მიუხედავად იმისა, რომ 2008 წლის შემდეგ დაიწყო დაახლოებით სამგორის და აეროპორტის გზის ტერიტორიაზე სამხედრო ქალაქის მშენებლობა, რამდენად ჩემთვის ცნობილი არის, ბოლომდე იქ შესაძლებელი არ არის. მე ზუსტად ვერნავი გიორგი, აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ სამხედრო მოსამსახურე შეიძლება სახელმწიფო მისცეს ბინა. არ არის დაკონკრეტებული, ანუ ეს არის აქ არის დაკონკრეტებული, რაც არის თავდაცვის ოფიციალური განცხადება, რომ ზრუნვა თითოეულ სამხედრო მოსამსახურეს და მის ოჯახზე. აი ეს არის დაკონკრეტებული, რაც არის გამოქვეყნებული თავდაცვის. ეხლა იმიტომ რომ უბრალოდ მე მესმის, რომ ჯარისკაცები და სამხედროები ძალიან დასაფასებელი ადამიანები არიან, ეს სადავო საკითხი არ არის თავისთავად. თუმცა თქვა თუ ავიღებთ ბინის ღირებულებას დღევანდელ საქართველოში და ავიღებთ ჯარისკაცის ხელფასს, ძალიან დიდი განსხვავებაა და მაშინ პირდაპირ ხელფასად გადაუხადო მის ფული და ის უნდა ბინას იყიდეს და უნდა ტანკს მე თვითონ არჩი. ხო, ანუ საკმაოდ საკამათო ყოველ შემთხვევაში სუმბურული არის ეს განცხადება, მანამ სანამ არ იქნება დეტალურად საზოგადოებისთვის ცნობილი თუ რას გულისხმობს მინისტრი შაშკინი ამ ყველაფერში. რადგანაც ხე თავისთავად ცხადია, რომ ზრუნვა ჯარისკაცზე არის სახელმწიფოს პრიორიტეტი. მე მახსოვს, ხა კოკასე ფერთელაძე დანიშნა მინისტრად და მასშტაბებლებს შეუქმნით კომფორტული პირობები, თუ ახსნები ამ ფრაზას იმეორებდა ჯიბრად. ხა ჯარისკაცების კომფორტულ პირობებზე არის მან საუბარი. მე იმედი მახსოვს, რომ ჯარისკაცებიც იქნებიან კომფორტული მდგომარეობა. 24 საათის გამო. თუმცა რა იგულისხმება ჯარისკაცის კომფორტული მდგომარეობა, ეს სათქმელია. კარგი, მეორე შემოდგენა. ტოტალური წვრთნა. ტოტალური წვრთნა, ანუ განათლება და წვრთნა. აკაც სიტყვა ტოტალური წვრთნა რას ნიშნავს? ცოტა გაუგებარი არის. ისე და ჯარისკაცის ფუნქცია არის მშვიდობიანობის პერიოდში მოემზადოს ომის, ანუ ყველაზე ცუდი სცენარისთან. ნებისმიერ შემთხვევაში. ეს მისი საქმე არის, რომ მუდმივად ვარჯიშობდეს და სწავლობდეს. უნდა იყოს მზად, რომ ტერს შეხვდეს ადეკვატურად და ტერს მიაყენოს მაქსიმალური ზიანი. და რამდენადაც მე ვიცი, თანამედროვე არმიებში ზუსტად თქვა იგივე საფრანგეთში, ამერიკაში, ბრიტანეთში ზუსტად იმიტომ ამბობენ უარს გაწევაზე, რომ თანამედროვე არმია გახდა ძალიან მაღალ ტექნოლოგიური.
ადამიანები უბრალოდ იმ ორ წელიწადში, როდესაც გატრობა მოხდენებს, ვერ ასწრებენ იმ ტექნიკისათვისებას, მე ის მორალურად ძველდება და შესაბამისად ამიტომაც არის, რომ ჯარისკაცები ერთ-ერთი ყველაზე რთული პროფესიაა ჯარისკაცობა, ის რომ მუდმივად რაღაც განათლება უნდა მიიღოს, რომ აითვისოს ახალი ტექნოლოგია. ანუ მუდმივად მას ჭირდება ახალ საფეხურზე გადასვლა, რადგანაც იგივე შეერთებულ შტატებში წერენ სერიოზული სამხედრო მიმხილველები იმის თაობაზე, რომ ადამიანის ტვინი არის გარკვეულწილად თქვით შეზღუდული ბრჭყალებში, ვიტყვი, იმიტომ რომ ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად საკმაოდ რთული ხდება ინფორმაციის გადამუშავება. რომ მას აქვს საშუალება, რომ მიიღოს უზარმაზარ ეკრანებზე დაახლოებით 900 და 1000 კილომეტრის სიკით ინფორმაცია, თუმცა ამ ინფორმაციის გადამუშავება არის საკმაოდ რთული. და სწორედ აი ამაზე მიმდინარეობს. ანუ ახლა ახალი პრინციპში არაფერი არ არის, ეს ჩვეულებრივი პუნქტი. ანუ განათლებაც იდო ამ პუნქტში, განათლებაც იყო პრიორიტეტი როგორც წინა მინისტრის, ასევე იმის წინა მინისტრის დროს, იმიტომ რომ განათლება არის ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან საჭირო, საჭირო არის ჩამოყალიბდეს ოფიცერთა განათლებულ ოფიცერთა. უწყვეტი განათლების ციკლი უნდა არსებობდეს. ახალი არაფერი, ტოტალური თავდაცვა, ეს არის უმაღლესი. ეს არის ეს საკითხი, ტოტალური თავდაცვა. ტოტალური თავდაცვა, ეს არის უმაღლესი მთავარსარდლის ინიციატივა, რომელიც მან რამდენიმე წლის წინ გაახმოვანა, თუმცა საკანონმდებლო დონეზე ეს არ ყოფილა გაფორმებული. ეს იმას ნიშნავს, როგორც მაშინ პრეზიდენტმა სააკაშვილმა განაცხადა, რომ თითოეული ბუჩქი ბუჩქნა შეეძლოს წინააღმდეგობის გაწევა. დიახ. ანუ სწორედ ეს არის ტოტალური თავდაცვა, ეს იგულისხმება, თუმცა აი აქაც ამ შემთხვევაშიც მკვლევარებს და მომხმარებლებს საკმაოდ ბევრი კითხვის ნიშანი აქვს, ამის განმარტებაც არ ხდება. და როდესაც ტოტალურ თავდაცვაზე მივდივართ, პირადად მე ასოციატიურად მახსენდება თქვათ რეზერვი, რომის შექმნისთვისობა იყო და იმ ადამიანების სამი პატრიოტიზმის მიუხედავად, ვინც ამ რეზერვში მსახურობდა, შეიძლება ითქვას, რომ ამ რეზერვმა აბსოლუტურად არ გაამართლა მაშინ, როდესაც საჭირო იყო. დიახ, მე დაიდო საპარლამენტო დასკვნაში, რომ რეზერვმა არ გაამართლა, რეზერვი იყო ყველაზე სუსტი რგოლი. ამ შემთხვევაში საუბარი არ არის ოღონდ იმ ადამიანებზე, ვინც რეზერვში მსახურობდა. საუბარი არის იმ ადამიანებზე, ვისაც უნდა ემართა ეს რეზერვი და რაც მიმართულება უნდა მიეცა, თუ ბრძანება უნდა გაეცა, თუ რასაც აკეთებენ ჯარში. ორი ძირითადი პუნქტი იყო გამოკვეთილი 2008 წლის ომის საპარლამენტო ომის შემდგომი კომისიის დასკვნაში. პირველი ეხებოდა მართვას და მეორე ეს ეხებოდა რეზერვს. რეზერვა არ გაამართლა მაშინ, რადგანაც არასდროს მიმდინარეობდა სწავლება. აქაც იყო კვალიფიციური კადრების პრობლემა, რადგანაც მინიმუმ ცოტანი იყვნენ ის ოფიცრები, რომლებიც ამ რეზერვის მართვით იყვნენ დაკავებული. და ახლა მივედით ახალ კონცეფციამდე რეზერვის, რასაც ხედავთ, რომელიც, ნუ არ ვიცი ახლა, გარკვეულწილად ცოტა ყაჩაღობის შეგზნებას იწვევს, იმიტომ რომ ეს ხუდღიანი ავტომატებს სახლში გაგატანთ, არ ვიცი ახლა რამდენად. არა, გაცხადებული ოფიციალურ დონეზე გაცხადებული არის, რომ საბრძოლო იარაღს სახლში არავინ არ გაატანს. ჯერჯერობით კონცეფცია არის მხოლოდ ხედვის დონეზე, ან კონცეფციის დონეზე წარმოდგენილი, დიახ. რაც შეეხება ამის შემდეგ გაწერილ პუნქტებს, ანუ რა იგულისხმება, რამდენი ხნით უნდა იყოს ეს მომზადება, რა ხარისხის, რა კვალიფიკაციის, ვინ მოამზადებს, აქაც არის აზრთა სხვადასხვაობა და ეს ყველაფერი სამწუხაროდ ამ დრომდე ჩამოყალიბებული არ არის. არსებობს რამდენიმე კონცეფცია, რომელიც რამდენიმე თვის წინ იყო განხილული თავდაცვითი უშრობის კომიტეტზე, იქაც იყო საუბარი, მაგალითისთვის ვეტერანებისთვის მიეცათ ეს უფლება, რომ ვეტერანები ჩართულიყვნენ ამ პროცესში და სწორედ ვეტერანებს მოემზადებინათ დღევანდელი რეზერვი. კარგი, კლიანოში რომ ბოლომდე არ არის ჩამოყალიბებული. კლიანოში რომ ვთქვათ, სამი წელს კონცეფცია, რომელიც დიმიტრი შაშკინმა დღეს ჩვენს პარტნიორებს წარუდგინა. არის ეს კონცეფცია, არის ეს კონცეფციის კონცეფცია. ალბათ ჯერჯერობით ეს არის საკმაოდ ზოგადი ხედვა, რადგანაც მას ჰქონდა პირველი შეხვედრა, ასე დავარქვეთ ეს. ამას ჭირდება მინისტრის ხედვის ჩამოყალიბება, რომელიც იდეაში უნდა გამოქვეყნდეს ძალიან მალე. ან დაახლოებით 1-2 თვის მანძილზე. ძი არის გიორგი, მე ხა ისე შევიტან ბატონი შაშკინის პროფესიონალიში სამხედრო საქმეში, რომელიც ამ საქმეში ვერ ვერყვები და სხვაზე რა უნდა ვთქვა, მაგრამ მე მგონია, რომ თქვა ამაში მარწმუნებს ის დევიზი, რომელიც დღეს მოიყვანა, რომ ჯერჯერობით ჩვენ მაინც იმ სტადიაზე ვართ, როდესაც უფრო ლამაზი ფრაზებით ვცდილობთ რაღაც ფონს გასვლას, ვიდრე რეალურად რაღაცის კეთებით. იმიტომ ხო რატო გეუნივით დევიზი, როგორ არის, არც მშვიდობიან დროს და არც ომში არც ერთ ადამიანს არ მივატოვებთ. თითქოს ყველაფერი სწორია, მაგრამ მეორე მხრივ ეს სისულელეა, უბრალოდ პირდაპირ შემი. მშვიდობიან დროში შაშკინი არ მიმატოვებს, რას ნიშნავს? მე მისი ცოლი ვარ, თუ რატო არ მიმატოვებს? წავიდეს რა, ის თავის გზაზე, მე ჩემ გზაზე.
თუნდაც გაიტანონ ბზოლის ველიდან, მაგრამ რატომ არ უნდა მიმატოვოს ჯარისკაცებმა მშვიდობიან დროს? ან როგორ ჩათო უნდა ბიაროთ ჯარისკაცებთან? აქ სამწუხაროდ ვარაუდის დონეზე შეგვიძლია ხო ვისაუბროთ, რომ პირველი ეს არის მშვიდობიან დროს და არც ომში, ან ნიშნავს იმას, რომ ჯარისკაცი არ დარჩება უყურადღებოდ. ყოველ შემთხვევაში ა ჯარისკაცებზეა აქ. ჯარისკაცებზე არის საუბარი. ის რომ დევიზი გამოჩნდა, ეს უკვე კარგია, იმიტომ რომ აქამდე სამწუხაროდ თავდაც ამას თავის დევიზი არ ქონდა. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის რეინჯერებისგან გადმოთარგმნილი და ჩამოტებული რამდენიმე სიტყვა, ყოველ შემთხვევაში წინსვლა არის, იმიტომ რომ რიგ სამხედრო ნაწილებს საერთოდ არ ქონია დევიზი. ნუ რომ ღერიან ხომ აბა რაზე? რაც ძალიან გასაკვირი იყო. ა ერთი რამ მინდა გითხრათ სწორედ აი ამ დევისთან დაკავშირებით და ზოგიერთი მკვლევარის მოსაზრებაც გაგიზიაროთ, რომ შაშკინის დანიშნვა თავდაც მინისტრად იყო ერთგვარი რევერანსი იგივე შეერთებული შტატებისთვის. და სწორედ აქედან გამომდინარე უკვე შემოვიდა რეინჯერების ეს ახალი დევიზიც, რომელიც უკვე დიპლომატიურ კორპუსთან დღეს გაჟღერდა ოფიციალურად. რაც შეეხება ტოტალ კერს, ანუ იგულისხმება დაცვას ხო, სოციალურ დაცვას და ზრუნვას თითოეულ სამხედრო ტოტალური ზრუნვა მოსამსახურებს. აქაც ერთი გულდასაწყვეტი მომენტი აქვს თუნდაც ვეტერანებს, იმიტომ რომ ვეტერანები არცერთ სიტუაციაში არ ფიგურირებენ, ანუ ესენი არ არიან მხოლოდ და მხოლოდ ერთი კონკრეტული ბრძოლის ვეტერანები. სამწუხაროდ ამ ბოლო 20 წლის მანძილზე ძალიან ბევრ საბრძოლო მოქმედებაში შეიძლება გაგრძელებს და ერთდას დავამატებ, აქ არ იგულისხმება მხოლოდ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლა. აქ იგულისხმება მაგალითად ვეტერანები, რომელიც ბალკანეთში მსახურობენ, ვეტერანები, რომელიც ერაყში მსახურობენ, ვეტერანები, რომელიც ავღანეთში მსახურობენ და ასეთი ვეტერანები საკმაოდ ბევრი იყო. ანუ ბოლოდროინდელი ვეტერანები. რა თქმა უნდა, ერთი სიტყვა ჯერჯერობით ჩვენ არც ერთი მინისტრის ხედვაში ერთი სიტყვა მათ შეხებით. ჩვენ მუდმივად ვიცავს ისეთ თემებზე საუბარი, რომლებიც ერთის ხრი ვიცი და მეორის ხრი ვერ ვადასტურებთ, რადგან თვითონ ის ადამიანები, რომლებიდან სისტემა შემოდის, მე ნუ ეკრანზე გამოჩენას ერიდებიან და კამერებთან გამოჩენას, ხო? თქვათ, ცნობილია, რომ ბოლო წლების განმავლობაში ჯარში არის ესეთი პრაქტიკა, რომ ადამიანები, რომლებიც რაღაც საპენსიო ზღვარს აღწევენ, მათ ერთი კვირით ადრე, ერთი თვით ადრე, სამი თვით ადრე უეცრად ათავისუფლებენ ჯარიდან, იმის გამო, რომ თქვათ, პენსია არ გადაუხადონ. ან არაძლევენ მორიგწოდებას, რომ უფრო მაღალი პენსია არ გადაუხადონ. აი ესეთი რაღაცები არის ხო, ეს ხდება რეალურად ესე? დიახ, სამწუხარო ფაქტები ამისა არსებობს, ამის ფაქტები. არა ერთი და ორი თან. დიახ, არა ერთი და ორი, განსაკუთრებულად ეს ტენდენცია იყო 2008 წლის შემდეგ, როგორც მაშინ დაემთხვა საბიუჯეტო კრიზისი, სოციალური ეკონომიკური კრიზისი და იყო ერთგვარი არგუმენტი, უბრალოდ გასამართლებელი საბუთი, რომ ჩვენ არ გვაქვს თანხები, რომ გადავიხადოთ. თუმცა ეს რა თქმა უნდა მისაღები არ არის. მისამართლოთ ეს. დიახ, ანუ დემუხს ეძახიან სამხედროები, დე პუნქტით გათავისუფლება არმენიდან, როდესაც სამხედრო მოსამსახურეს უკვე აღარ ეკუთვნის არანაირი პენსია, მიუხედავად იმისა, რომ 19 წელი იმსახურა მან თუ 21 წელი იმსახურა. ისინი მოდიან სახში. ამას ემატება პრობლემა, რომ სამწუხაროდ საქართველოში ამ დრომდე ვერ ჩამოყალიბდა გადამზადების კურსები, იმიტომ რომ სამხედროები არის გარკვეული კასტა, რომელიც ვიწრო სოციუმში ცხოვრობენ. ისინი ცხოვრობენ ჯარისკაცულად და ისინი არიან ჯარისკაცები, ან ნებისმიერ დროს, ნებისმიერ წამს უნდა შეასრულონ საბრძოლო ამოცანა. ამ ხალხის კვალიფიკაციის გადმოტანა სამოქალაქო სექტორში არის საკმაოდ სერიოზული პრობლემა, რომელზეც დღეს არავინ არ მუშაობს და ეს არის ფაქტი, ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი, იმიტომ რომ ყავს უამრავი ვეტერანი, ხალხი რომელიც ომობდა და ვეტერანი ამ შემთხვევაში უბრალოდ ნიშნავს იმას, რომ მათ ბევრი წელი იმსახურეს ჯარში და სინამდვილეში ისინი საკმაოდ ახალგაზრდები არიან. დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საკმაოდ ახალგაზრდა ისტორია გვაქვს და ბოლო 20 წლის განმავლობაში, ანუ 20 წელი არ არის ის დრო, რომ ადამიანს არ მოესწროს თუნდაც ერთხელ თოფის გასროლა იმ საბრძოლო სიტუაციაში საკუთარი ქვეყნისთვის. აქ არის საუბარი მხოლოდ საკუთარი ქვეყნის დაცვაზე. გასაგებია, გიორგი, ორი ინფორმაციაა კიდე, რომელიც გადამოწმებას მინდა, ეს მოდი საუბრობთ მოკლედ. პირველი არის საუბარი, მე ზუსტად ვერ გავიგეოთ რაზე, ნატოს სუროგატული არმია. დონალდ რამსფელდი ჩამოდის საქართველოში და იქნება ნატოს სუროგატული არმია. არასწორად იყო განმოთარგმნილი, ანუ სუროგატული არმია არ ნიშნავს იმას, რომ კონკრეტულად რამსფელდის ან ვინმეს. ანუ შეერთებულ შტატებს აქვს უამრავი მილიონი დახარჯული, ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტიურად ეს არმია არის შვილობილი. და იქ არანაირ სუროგატულ არმიაზე რომ ახალი არმია შეიქმნას ახალი კონფლიქტის და მეორე ნატოს ტვირთების გატარებასთან დაკავშირებით შეიძლება ეს იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა, რომელიც
რომში ერთის ხრი მონაწილეობდა ქართველი ბიზნესმენები, მეორე ხრი კი პენტაგონის შესყიდვების მაღალჩინოსნები. ანუ აქ არის საუბარი იმაზე, რომ პენტაგონმა შესაძლოა შეიძინოს მაღალი ხარისხის მქონე ქართული პროდუქცია და ეს ყველაფერი უკვე თავისი ქსელის საშუალებით გაფანტოს ავღანეთ თუ ასე შემდეგ. დაახლოებით 40 მილიარდ ამერიკულ დოლარს ხარჯავს პენტაგონი შესყიდვებზე. რეალური შანსი არის ნებისმიერი ბიზნესმენისთვის, რომ ამ სისტემაში ჩაჯდეს, რადგან თუ კი აქვს სერტიფიკატი პენტაგონის შესაბამის სამსახურის, მას აქ ხელფეხი გახსნილი. და მართლაც პირველი შემთხვევა არის, უბრალოდ მეორე შემთხვევა, როდესაც ესეთი დონის შეხვედრა ჩატარდა, ერთადერთი კომპანია იყო, რომელიც 2011 წლიდან აკეთებდა ამ მომსახურებას, ანუ ქაღალდს აგზავნიდა და ახლა არის საუბარი იმაზე, რომ ჩაერთოს იქ სხვადასხვა კომპანიები. თუ გავითვალისწინებთ ამ 40 მილიარდის გარდა 2014 წლის შემდეგ 16 მილიარდ ამერიკულ დოლარს, რომელიც იქნება გამოყოფილი ავღანეთის მთავრობისთვის მისი პოსტ აისაფის ოპერაციისთვის, საკმაოდ სერიოზული ციფრები არის ეს ყველაფერი და სერიოზული შანსი არის საქართველოსთვის, რომ მეტად ჩაერთოს ამ ყველაფერში. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მას შემდეგ რაც მიღებული იყო გადაწყვეტილება ქართული ჯარისკაცების ავღანეთში გაგზავნის თაობაზე, ის იყო უპირობო გადაწყვეტილება, ანუ სანაცვლოდ საქართველო არაფერს არ იღებდა და ფაქტიურად ნატოს გზა გადიოდა ქართულ ჯარისკაცებზე. ახლა არის საუბარი იმაზე, რომ შესაძლოა საქართველო თუ კი ის დაარადგენს მაღალი ხარისხის პროდუქტს, თუ კი დააკმაყოფილებს, მიიღოს უკვე რაღაცა სერიოზული შედეგი, იმიტომ რომ ავღანეთში თუ კი ჩახედავთ გინდა Google-ში, გინდა Wikipedia-ში 0% არის წყალი. ანუ მინიმუმ შეიძლება წლის გატანა, რაც საკმაოდ სერიოზული კრიტიკის საგანი იყო ჩვენი მთავრობისთვის, მაშინ როდესაც ამ რაოდენობის ჯარისკაცებს ვაგზავნით ავღანეთში. ორ თვეში ჩვენი რაოდენობა ავღანეთში იქნება დაახლოებით 1700 ჯარისკაცი. ძალიან დიდი მადლობა. წარმატება უსურვოთ ქართულ ბიზნესმენებს. უსურვოთ ავღანეთს. წარმატება უსურვოთ დიმიტრი შაშკინსაც. იმედია რომ დევიზები, როგორი იყო სიტყვა, საქმე და ლაპარაკის ნაცვლად. უსურვოთ დიმიტრი შაშკინს თავისივე ძველი დევიზი შეასრულოს.